ამათ გამით, როდესაც უკვე საქონელი გადადის ბაგურკვებაზე, საჭიროა ყველა იმ სახის მაგალითად პროტეინოვანი სახამებლით მდიდარი, ასევე კალიუმის, კალციუმის, ფოსფორით, კაროტინით მდიდარი საკვები მიიღოს და იყოს სწორად დაბალანსებული. როდესაც არასწორად არის დაბალანსებული ეს საკვები, იწვევს ცხოველის ორგანიზმში კუჭნაწლავის სისტემის მოშლას და ამ დროს ცხოველი ხდება ცუდად და შემდეგ ჭირდება ვეტერინარის დახმარება. ჯერ უნდა მიეწოდეს პირუტყვს უხეში საკვები, შემდეგ უნდა მოუწველოთ, შემდეგ უნდა მივაწოდოთ ენერგეტიკული და პროტეინით მდიდარი საკვები, ჭარხალი, კარტოფილი, სილოსი თუ გვაქვს ან სენაჟი და შემდეგ გაყვავს დაწყურებაზე. Თუ არა გვაქვს ფერმაში დაწყურების სისტემა, აუცილებელია დღეში 2-3 ჯერ მაინც მივაწოდოთ წყალი, ოღონდ გარკვეული ტემპერატურის. ჩვენ უნდა მივაწოდოთ 12 გრადუსამდე აყვანილი წყალი და შემდეგ ცხოველი არ დახარჯავს დიდ ენერგიას და ამ ენერგიის ხარჯზე მივიღებთ მეტ რძეს. სამცხე-ჯავახეთის რეგიონში უმეტესად ფერმერებს მოყავთ ხოლმე ჭარხალი და შემდეგ წვნიან საკვების სახით აწვდიან ჭარხალს და აუცილებელია ეს ჭარხალი იყოს გარეცხილი, რადგან როდესაც ეს ნიადაგი შეყვება საქონელს, იწვევს სხვადასხვა დაავადებებს ორგანიზმში, ასევე კუჭნაწლავის ფუნქციონირების მოშლას. როდესაც ფური არის 300 კილოგრამის და იწოლის 10 ლიტრა რძეს, ჩვენ უნდა მივაწოდოთ უხეში საკვები თივა 8-10 კილოგრამი, დილით 4 კილოგრამი, საღამოს 4 კილოგრამი. ასევე 300 კილოზე რეკომენდებული არის ჭარხალი, რომ მიიღოს 5 კილოგრამი.